მოგესალმებით მეგობრებო, დღეს იტალიის სამ ულამაზეს ქალაქს ვნახავთ. ეს იქნება ვენეცია, რომი და მილანი. ძლივს 4 საათიანი ფრენის შემდგომ მოგვიწია კიდე 2 საათიანი რიგში ყოფნა, მე 1 საათი აეროპორტიდან სასტუმრომდე და ახლა მოვადექით ძლივ სასტუმროს. ფრენებში გადავიხადეთ 2 კაცზე წასვლა წამოსვლა 500 ლარი, შესაძლოა ძალიან იაფია 522 ლარი გადავიხადეთ. ქუთაისი ვენეცია და შემდგომ მილანიდან გადავალთ ქუთაისში. კაი, წავით ახლა სასტუმროს გაჩვენებთ. მოკლედ გამოვედით სასტუმროდან და ისეთი თაღლილები მივედით, რომ ვერც სასტუმრო გაჩვენეთ, ვერც ვერაფერი, იქიდან გამომდინარე, რომ მივედით თუ არა, ეგრევე დავიძინეთ. ეს არის ჩვენი აუთფიტ ჩეკი. წავედით, გაჩერებაზე ვართ, ველოდებით ერთ ავტობუსს, რომელიც პირდაპირ მივიყვანს ვენეციის სადგურზე. ყველაფერი მევიკელი, მაგრამ ეგი მაინც ვნახე სიმონ. აი, აგი. ახეთ რა ლამაზია. უხვენა ცვალე ამასა. კაცის მოვალეობა ეს. ხოდაშორის ძალიან მაგარი ფოტოები გადაიღო. ძალიან მაგარი ვარ ბიჭო და იმიტო, ჩემი გჯერა? მოკლედ ყველაფერი არის აწყობილი წყალზე, აბსოლუტურად აწყალის ტაქსიო, წყლის ავტობუსიო, წყლის მაღაზიებიო. წყლის წყალიო და ასე შემდეგ რა. აი ისეთ პატარა ქალაქია, რომ აი ეხლა ფეხი დავდივართ, არც მაპი მაქვს ჩართული, სადაც მივალ. ყველგან ყველაფერი არის. აი ეს რა არის, ბიჭო? აი ეს რა არის? აუ მოედინებაო. წამო. თქვა მოდი გასინჯე. ფისტის ნამსხვარე. აია, ჩაფრი. აუ რაღაცა. მამა კარამელი. ეს ძალიან კაი იყო კარამელი, აურა კრემელია. ის მაგარი იყო. ჩაფრი. ეს ის დიდი ვერაფერი. აი მეშორე სასმელი. ის კარგი ნახოს, ხო? სასმელია, ყარა. აუ ყველაფერი შემოგთავაზე, ეს ვიცავარ, რა ხდება თო? მე მგონია მე ფეხს მოგოწევი. იმდენი გვაჭამეს. მალე გავიდეთ. აი გაზო, აი იტალიელები. ძალიან სტუმრად მოყარე, კარგი ხალხი არის. Thank you so much. O partigiano, da mi via, o bella ciao, una mattina mi sono alzato e non mi volevi. ეს პელირე, რასი მონტანია. Ვიცო თაბურ დავიხოთ, მაგრამ არ ვაშვის. მარა ოსპიტელი და მაგით სულელი. ეს ოძეს დაგინია. კითხები. დაგინიავე, თან მაგას დაგინიავე. მოკლედ დავსხედით ძალიან ლამაზ ადგილას, ძალიან მაგარი ხედით და ძალიან კარგი მუსიკალური გაფორმებით. შევკვეთეთ, რა შევკვეთეთ? აპეროლი და კოლას ზარო ყინველი და ლიმონი. ხო, აპეროლი ამისე, მე ალკოჰოლი ნო. საჭმელი რა ვიღოთ ხა პროსტო. კაცი რომ აბახუსებზია და ხაში მომდება, მან და მაინც უნდა გავიდეს ქალაქარეთ რა. ორია, მე მაგში ვჭამოთ მე. დავარ. აი რა ქართველი კაცი რომ მაკდონალდში არ ვჭამო ნებისმიერ ევროპის ქალაქში. აგვემარჯოს საბა. ეს მეგონა საწრუპი და უნდა ალკოჰოლი არ დამილევია დაახლოებით 2 წელია. აგერ მაგ. ჭხილი მიჩნევს თუნდაც კურ დამოჭერი. მომიშვიდე. პიდარას ხო შეიძლება? ხოდა რა ყველაფერს ასწორებს. ხოდას რა აქ არის? ჩვენთან ერთად რო ველაპარაკებთ მიყვარს. მაგარი მოვიდა ჩვენი პიცა და კარტოფილი და მოვიტანეს აი ასე. თქვენი აზრით რისთვის უნდათ აი ეს? იმისათვის რომ თოლიებმა არ შეგიჭამონ და თხილად იყავითო, თხილად დაიღეთ და თხილად დააფარეთო იმისთვის რომ თოლიებმა არ შეგიჭამონო რა. და ესეთი პატარა კულტურასავით აქვთ ეს ყველაფერი. კარგია ჩემგლავაზო. სახში შეიძლება იგივე რაღაცების გაკეთება, მაგრამ სახში ყველაფრის გაკეთება შეიძლება. რაღაცნაირი თავისი მეთოდით აქვს გაკეთებული ძალიან გემრიელია. პედაგოგს ამგზავრობთ წყლის ავტობუსით, ალბათ რაღაცა ეგეთი. აი ესე შეკრებილები ვართ 9 ევრო გერს ბილეთი და მივდივარ დანიშნულების წერტილას, ვაი მეტად. ბაშორი ძალიან სწრაფი ტრანსპორტია. ძალიან ვიწრო ლიფტში ვართ. ანუ კედლები მოძრაობს. აი, ავიდა. მე ეს არა. არა. მაშინ 0. 0. წავიდა.
მარტო ჩათებია და ჩვენ. ანუ დარჩენი ყველგან კედლებია, ხო? ზევით და ქვევით არის კედლები და დარჩენილი არის. ვაიმე. ვა. მუჩანოია. თოისა, ხო რა გაწა. ნელა ვერ მეტევი გამიზრის. ვერ ვაგეთ. გამოგიტანე გვაცა? მე მოვიტანე კრუასანი ჯემითო, ესე მითხრა და ამერიკანო უშაქრო. მოკლედ გათენდა მეორედე. რა გეგმა გვაქვს, მოკლედ ეხლა ცოტას გეგმა მე მოყვები. ცოტას ვისაუზმებთ შემდგომ წავალთ გადაღებაზე. პირველი დარბაზი უნდა გადავიყოთ. დიდი ალბათობით მაგ დარბაზების ვიდეოს თქვენ უკვე ნახავდით. უბრალოდ ეს სქემა ცოტა ბექსტეიჯივით თუ რა ხდება და როგორ ხდება იტალიაში. მოკლედ დავასრულეთ ჩვენი პირველი გადაღება, ვივარჯიშეთ, ჯიმში ვიყავით და გამოვედით საჭმელად. დავიყიდეთ ეხლა სულ რაღაც 15 ევროდ. კაი ვარჯიში, ხო, სპარში. კაი ვარჯიშის მერე, კაი ჭამა, კაი. ეს არის 2 ჩიზბურგერი, რომელიც გირდა 2.99. შემდეგი ჩვენი საჭმელი არის პროტეინის ფენკეიქები, რომელიც შეიცავს 20 გრამ ცივას და არის 2.4 ნაჭერი. და გირდა 3.19. პიცეტები. 4 ცალი პატარა პიცეტა, გირდა 2.85. 2.85. შემდგომ მოდის უკვე დესერტები, ეს არის კრუასანები, რომელშიც დევს 6 ცალი კრუასანი და ღირდა евро და 19. სიგიჟე. მიუს ამას ჩვენი ტირამისუ, რომელიც აი ესეთ პატარა კილოში იყიდება და ღირდა აი მენა მასთი არის რომ ეს გასინჯო. ღირდა 4 евро. 3.59. 3.59. კლასიკო ტირამისუ და პლუს კოკა-კოლა 0. евро და 59. ჯამში გამოვიდა სადღაც 15 ევრომდე რა, ერთი ჭამისთვის, აი გუშინაც რო ჭამეთ ხა 70 евро დაგვიჯდა რა არაფერი ხო, ანუ ერთი პიცა იყო და ერთი კარტოფილი ფრი იყო, მაგას ვამბობ. ვამბობდი. სიტუაცია იყო მანდ ისეთი, რომ ღირდა მაგის გადახდა, იმიტომ რომ იმდენად მაღალი დონის სერვისი ჰქონდათ, იმდენად მაღალი დონის თვითონ რესტორანი იყო და თან ისეთ ადგილას იყო, ტურისტულ ადგილას და აი ძალიან ლამაზი ხედი რო გაქვს წინ. მარტო მაგის გამოღირდა მან წასვლა. და თუ გემრიელი ჭამა გინდა, შეგიძლია მაგას წესით შეხვიდე და ძალიან ბევრი რაღაც იყიდო. ხო, უბრალოდ მოგიწევთ რომ ესეთ მინდორში დაждდეთ, სკამიც ვერ ვიპოვეთ. მინდორში დაждდეთ და ესე მიერთით. თავი რაღაც დავაფინეთ. მოკლედ მოვედით დავინჩის მუზეუმში. თქვენ იცით დავინჩი ვინ იყო? აი, ამ ულამაზესი ნახატის შემქმნელი იყო დავინჩი. მონალიზა. სულ მეტი არაფერი არ არის? აქ იდეაში უნდა ვკითხულობდე რაღაცებს, მაგრამ არ კითხულობ. просто ვუყურებ. აი, ყველაზე დიდი გამოგონება დავინჩის. ფრანი, მოდ მეგონა ეს ნახევარი ფრანი არის. მე ის თუ შემოვედი არის, просто დავდივარ და ვუყურებ. ეხლა ნამდვილად ჩამოხვა ეს მე კი არ. ვაუ, შეიძლება რა კარგია. თუ მე დავინჩის მუზეუმში მოხდებით, მარტო ეს არის. მოკლედ დღეს დიდი ვერაფერი ვერ ჩავწერეთ, იქიდან გამომდინარე, რომ მთელი დღე რაღაც მასალებს ტვირთავდი, რაღაცებს ვერ ვაკეთებდი, პლუს ვიდეო დავდე, რაღაცები ასე თუ ისე არ ვიმოყეთ. და პლუს 10 კილოიან ჩანთას დავაჭრე. ხო, იმიტომ რომ დღეს ჩეკაუთი ქონდა და მე მთელი დღე ვენეციაში ვიყავი, დავათვალიერეთ, ცოტა ჭამეთ და ეხა ვართ, ხო, ბევრი ჭამეთ, მოსაბ გადაღება ვერ მოვასწარეთ. და ეხა ვზივართ მატარებელში, არის საღამოს 10 საათი და ხვალ დილით უკვე 7 საათზე ვიქნებით რომში. ზუსტად 1 საათია ბოლონიაშია გაჩერებული მატარებელი. რატო არ მიდიხარ? და დილი ყავს ჩვენი მომზადება ყვანცა რომში. არ ვიცი ის თუ არა დილი 7 საათია. ყვანცას თელი ღამე ეძინა. მე ცოტა ხანი წავედით ხა სასტუმროს ჩეკინი გვაქვს 12 საათზე და ცოტას მივათვალიერებ და მე მივად სასტუმროში. აი ისიც რომი მეგობრებო. ვაუ. ვორჩა? მაგარია რომი, ხო გვანცა ნახე რა ლამაზია. აი, აქეთ უფრო სხვანაირია გვანცა, წამოდი, აბა. ო, აბა, აი, მინდორმას აბა. მოკლედ მოვედით 8 საათიანი მგზავრობის შემდეგ ჩვენ სასტუმროში. დაღლილი ხარ გვანცა? შვილი ყომავისვინე. ასკებია? ძალიან გვეძინება. ჩეკინი ჯერ ნადრევია, ჯერ 12 წუთია და ველოდები ჰოსტს რომ მომწეროს რომ რა ვქნა.
მივწერეთ ალბათ წინავს, დამკვირა არის. რესპშენშიც არავინ არ არის. ადგილს რაც შეეხება, ვერ ვიტყვი რომ კარგ ადგილას არის, ცოტა ცენტრიდან მოშორებით არის, მაგრამ რაც ყველაზე დიდი პლუსი აქვს, ის არის რომ არის ზუსტად ვატიკანის გვერდზე. გავლობთ თუ არა, ეგრევე ვატიკანის კედელია და შესასვლელი არის ვატიკანში. ვინც არ იცით, ვატიკანი არის ქვეყანა, რომელიც მდებარეობს თვითონ რომში. ყველაზე პატარა ქვეყანა მთელს მსოფლიოში. რაც შეეხება ფასს, გადავიხადე ერთ ღამეში 91 евро. რაც და კარგი. და როგორც ვენეციაშიც აქაც ერთი ღამე გავჩერდებით. დღეს მთელი დღე გვაქვს, ერთი გადაღება გვაქვს. შემდგომ დავათვალიერებთ თან ამავდროულად რომს. გადაღება ძალიან კარგი გადაღება გვაქვს, ჭამას მის გადაღება გვაქვს. შესაბამისად არანაირი ისეთი რთული არაფერი არ არის. ხო, სახსაც შეეხება ფოტოებში ძალიან ლამაზი ჩანს და არ ვიცი რომ შევალთ დაგათვალიერებინებთ. ესეც ჩვენი room tour-ი. ესეთი ძალიან cute ლოგინი. Hello. აქედან სხვა შორის ძალიან კარგი ხებია მთელს ეზოზე. და აქეთ ხარეს სველი წერტილი. აი ესეთი პატარა cute სასტუმრო გვაქვს, რომელშიც გადავიხადეთ 91 евро. პლუს ტაქსი დაემატა 15 евро და ვსო, ეგა. ვაიმე, მოვედით ხალხო, ვაი, ფანტანთან მოვედით, რა ხდება, ვაი, გაიხარეთ, ძმებო, გაიხარეთ. აი ესეთი ამბავი ძალიან ბევრი ხალხია. მეგონი თანხა უნდა გადავიხადოთ, უნდა ჩავიდეთ და ვიყიდოთ, წავედით. წავედით. ანუ საიდან შევდივარ, რა უბედურება. რა ხდება, თო? Non mi cantare, no. Magari მუსიკალური ნიჭი მაქვს მეგობრებო. Rasi lamazea მეგობრებო. ანუ წყალი რა კამკამაა გეხოცები. ყველაფერი მევიკელი. მარა აგი მაინც ნახე სიმონ. გვანცად გაზდა ელოდება თავის რიგს. როდის გადავუღო? ყველაცემო. თან ვზივარ აქედან ვუღებ, მაგრამ აქ წინ გამოივლია. იქ მერე ვიღაცამ დაიკავა ადგილი. მოკლედ ანუ ძლიერს გადავუღე და მეც ამოვიცალე ჩემთვის, აი, დავფიქსირდე დედა, ვიყავი აქ. რამაზია ამას ვენაცვალე მე, რომი მაგარია. ვენეციაზე მაგარი რომი დამეოს. აუ, რა ცივი წყალია. რა შეიძლება მანაობა? არა ძმაო, რა ვენეცია, რაღაც რომი მაგარია რა. არა? მატრია სადღაც უნიკლოში. 30 евро ღირს და ისე ჩავრებში ვშდები. შენ გიждდება, მე ჩაიწვეში. იცი როგორ მოგიხდა? ყველაზე არა შოპინგი ტიპია. არა შოპინგი ტიპია. რა გაიგეს. ეხლა ამოვდივართ მეტროდან და გავალთ თუ არა ეგრევე არის კოლუზიუმი. კოლუზიუმი არა ეგრევე. და ესეც ასე რამხელა მერთო. ანუ გადავუღებთ ხო რამხელა. ძალიან ლამაზია ხალხო. ძალიან მეც ხო ლამაზი ვარ. არა? მე თუ ეს. აბა დაწერ, მე თუ ეს. Hello guys. ძალიან დაბლილი დღე იყო. აი ძალიან სტოდორ. კონცესო გვეჩაიძინა და არის სულ რაღაც ჯერ 10 საათი. იმ 9 საათიან მოგზაურობამ ძალიან მოგწყვიტა. მე პლუს 1-3 საათი. ველოდებოდით აქ რესეპშენს რომ მოსულიყო, ძლივს რომ მოაღწია, მოვედით და ამოვედით თუ არა ეგრევე გავედით ქალაქის დასტვარებლად, იმიტომ რომ დრო არ დაგვეკარგა საერთოდ. ხვალ დაგიბრუნდებით უკვე ავტობუსიდან დიდი ალბათობით. წავედით. ეს არის Magic აპარატი, სადაც შეგიძლია უბრალოდ 3 ევროდ იყიდო ჭიქა და ნებისმიერი სასმელი ჩამოასხა უფასოდ. რამდენიც გინდათ. რას ფიქრობ, ეს კაისაა, ჩვენთანაც გინახავთ საქართველოში. ჩვენ უკვე იტალია და რამე. არა და. და ხო კიდე პლუს უფასოდ არის ისინი რა ქვია. მიწისთხილები რა. მაგასაც გაჩვენებთ. ჩვენ შევუკვეთეთ 2 პატარა ჩიზბურგერი ბეკონით და 2 პატარა ჰამბურგერი. პლუს 2 ფრი, რომელიც არის ძალიან გატენილი. პლუს ამას ულიმიტო კეჩპები და პლუს ხო ჩვენი უფასო სასმელი. ეს ყველაფერი დაგვიჯდა 60 евро. ცოტათი ძვირია. ცოტათი არა ძვირია რა. 60 евро ნომიტანია. მაგრამ გასინჯვად ღირს აუცილებლად. ბეკონი ჯერ არ უნდა, ჯერ ჰამბურგერს გავსინჯავ. აი ესე გამოიყურება. ჯერ აიმით უნდა გადაიყურება ის მეორე ტურში. გატენილია იმენა. ძალიან გამრელია. როგორ მშიებია თურმე მთელი დღე. ანუ ესე უბრალოდ მოვდიოდით და აი ამან მიგვიქცია ძალიან დიდი ყურადღება. ყურში ჩადებული ნაყინი. ახლა კი რა თქმა უნდა ჩვენ ჩავაგებით რიგში და შევუყედავთ. ეს კრემი პროსტა გადმოვარდა. შინით აქ ნაყინები.
ხო, მაგრამ ერთიანად როგორ უნდა წავალ ხუთარი? ხო, მაგრამ ერთიანად როგორ უნდა წავალ? შვილი ყო, მოვისვენე. ცუდი არა, მაგრამ არც კაი არა. ვერ გავიგე პროსტა, ვერ ხვდები პრო. აი, მე რა ვერ ხვდები. ეს ნახე? ეს რა არის, ხო? მანგოს კანი. ეს ნუ იყოს? არა. შევიდე? ანუ მანგო არის, ხო? მშველეთ. მანგო არის, ეს მოწამლები ხო? ანუ იმენა მანგოს ნაჭერია შიგნით ხალხო მიშველეთ. აი, მე მანგო. ეს არის მანგოს კანი. ეხლა ახალს მოგცემს, არ მინდა ახალი. და ესე დაგვადო ეხლა. მანგოს წამე არ მინდა. კაი? არ მომეწონა და. რაც მინდა და მინდა ვინ უთხრა. ნაღინი ვერ გავსინჯე გემოდა. 10-დან 5 რა, ცალდეგეთი ის წარიყო. მოკლედ Five Guys-ის კარგად ამოსტომის შემდგომ წავედით ვატიკანში, მოვინახულეთ ვატიკანიც. სამწუხაროდ გადაღება ვერ მოვახერხეთ. ძალიან დავიღალეთ, ახლა ვიმყოფებით ავტობუსების გაჩერებაზე, ველოდებით Flixbus, რომ მოვიდეს ჩვენი ავტობუსი, რომელიც მოვა 50 წუთში და წავალთ და გავეშურებით მილანისკენ. ჯამში უნდა ვიმგზავროთ 9 წუთი. 9 საათი უნდა ვიმგზავროთ. ძალიან დაღლილები გვყავთ, ძალიან გვეძინება. ემოციურადაც ძალიან დაღლილი ვარ მე პირადად, იმიტომ რომ ჩემზეც ესე ვთქვა ძალიან იმოქმედა დღევანდელმა დღემ, რომ გვანცა თავის ბებია ნახა ადამიანი, რომელიც არ უნახავს 13 წელი. და პირველ ნახე მე ადამიანი ემიგრაციაში მყოფი და აი მართლა რო წარმოვიდგინე, რომ ყოველ დღე სხვა ქვეყანაში თავისი ახლობლების და ოჯახის გარეშე სადღაც მოშორებით 1000-ობით კილომეტრის მოშორებით მუშაობს და არის მარტო და ულის თავს და ასე შემდეგ. ძალიან რთულია მართლა და ყველას იმესმის, რატომაც ხდება და რატომაც აკეთებენ ამას. ამის მიუხედავად ჩვენ მაინც ვაგზელებთ ჩვენს ვოიაჟს, ველოდებით ავტობუსს და გავეშურებით მილანო. რას ვფიქრობ გონც? რა? რას ვფიქრობ? სად? შეგვდა უმაგრესი ადგილები პირდაპირ. წინ თუ რამე შეგვიძლია ჩვენც ვატაროთ. ვერ ვარ, აი ძალიან სუსტად ხუმრობ, ვიცი ძალიან მეძინება. ჩამოვედით მილანში ვართ და როგორც ყოველთვის ველოდებით ჩეკინს, რომელიც იქნება 3-ზე. და ახლა არის 12 საათი. ძლიერს მოვიდა ჩვენი 3 საათიც და დროა რომ გავაღოთ ჩვენი აპარტამენტი. Let's see. ესეთი პატარა ბაზარა გვაქვს. ესეთი პატარა ლოგინი, ესეთი სამზარეულო სადაც არის ესეთი პატარა მაცნორიც და გვაქვს ყველაზე მეტად რაც მომწონს ეს არის აივანი. ხედი დიდი ვერაფერი. მაგრამ აქ სარეცის მანქანა და პლუს აქ ჟალუზივით გადმოვა ეს. მაგრამ ამ ყველაფერში გადავიხადეთ 3 დღეში, გადავიხადეთ 500 ლარი, ანუ დღეში 100 ლარი. Алло, ოსმოდა თეთრი რამდენია? 5. 5 გამოვაგოთ 2? 6. შენ გენაცვალე. ვახლოვდებით მილანის მშვენებას. ეს არის Duomo. Nice. მაგარია. So, წავით, ზარაში წავით. ეს არის მილანის მშვენება. მეტი არაფერი არ არის აქ. ერთი ზარა არის და დანარჩენი საშოპინგი ადგილები. So, აი გვანცა ის იქნება შენი საყვარელი ადგილი იქით ხარეს. იქით რო შევალთ, იქ არის Victoria's Secret, Zara, H&M და ეგეთი ნიუ-იორკერები არა. იქ ცოტა მაღალი ბრენდული ისინია რა. ეს როგორ აკეთებ ვითხარი ყოველს? ესე გავაკეთო. შენ გენაცვალე. არ ვიცი სადღაც. ჩვენ დაგვაბადა ესეთი იდეა, რომ ხვალ გადაღების მერე, დარბაზების ნახვის მერე წავიდეთ აუზო. ამას რატომსა არ ვიცი. პიდარას ხო შეიძლება? მაინც შემომიყვანა სადღაც და მე როგორც ყოველთვის ჩემი სტილის მაიკები ავიღე მხრებზე მოჭრილი. ამას კიდე ვაიმედე და რამდენი ღმერთო შემოშორე. გამოვედით, მე ვიყიდე მაიკა, განსა პატარ-პატარ აქსესუარები, მათ შორის აი ეს ულამაზესი მწვანე თულებიანი კლასაბანი და პლუს რაღაც პატარ-პატარა საყურეები. ასაცმელი არა იყო არაფერი. წავედით ახლა საჭმელად. თუ კიდე სადმე არ გამაჩერა რომელიმე მაღაზიაში.
მოკლედ რისთვისაც მოვედით, ზუსტად მოვედით თუ არა, იმ წამსვე ეგ სიტუაცია დაგვხვდა. იყო ძალიან დიდი მუსიკა, გარედანვე ისმოდა მუსიკის ხმა და ეს კაცი აბზრიალებდა ამ პიცას და პიცის ზომს, უბრალოდ პიცას არ ატირებდა, პიცის ზომს. ხო და დავსხედით ახლა ჩვენ შევკვეთით ერთი პიცა, ერთი პასტა ბოლონეზე და ტირამისუ. უფ რა ჭამაგელოდებათ. ხო შორის არ არის ძალიან ძვირი, დაახლოებით 50 ევროს ფარგლებში ვფიქრობ, რომ იქნება. ეს შოუ რო აქვს პლუს ეგ ძალიან კარგი იმას აძლევს რა. ეგ იზიდავს ხალხს ესე ვთქვა. რა ეგ გარეთ რომ მოდიოდე, ეგ რო დავინახო, ეგრევე შემოვა ამ პიცერიაში რა. ნაცი გვანცა 10-დან 10-აო და რავი აბა. ნახოთ რა არის ამისთანა. ხომ ეროსთვის პორციაც გაიყო ჩემი აზრით. არმეზანიც იმდენი მოაყარა რომ არ ვიცი. გადმოვიდა თებშიდან. მე ვსტიგდა ვიდეოებში რა ხოლმე რომ რაღაცა tell me when და აი რო აღრის ძალიან ბევრს, აი ეგეთი პონტი გაიჩნდა რომ რამდენი გინდაო რა და აბა დააყრევინა და დააყრევინა. ცუდი არ არის ნამდვილად. მე მომწონა. შემდეგ გავსინჯოთ პიცა. ოჰოჰოჰოჰო. თან პიცა არის მეგონი სოსით, ხო? და სოკოთი. Let's go. აი ძალიან კაია. სოლოდ პიცა არის, ორნაირი. არის მოყვარულები, ვინც ჭამს და უყვარს ხელი პიცა და არის რომ ხელი პიცა უყვართ საერთოდ ხალხია და ხელი პიცის მოყვარულებისთვის არის იდეალური. ოჰოჰოჰო, მოვიდა ჩვენი ტირამისუ. თავის ბრენდირებული შოკოლადით, არ ვიცი ხედავთ თუ არა. მოკლედ შოუ იყო ისეთი, იმედი მაქვს რომ იგივენაირი გემო ექნება. ნახოთ, ყავა არის იმენა ჩაქცეული, ქვევით წვნიანივითა. ყველაზე განსხვავებული ტირამისუ რას მიჭამი. ყველაზე აი ტირამისუ შევა ვიღაცამ რო თქვას, ერთი გემო გვახსენდება, ხო? ეს ვაფშე სხვა არის. კაი ჩემო ძმა. ალბათ იმიტომ რომ იმენა ყავისგან და კრემისგან და იმებისგან გააკეთეს. მაგრამ ეს მართლა სხვა არის რა. აი ტიპი რა შვება? ой, ოპა, შეგენაცვალე. მაგარი ძმა, ბიჭო. ნახე. ოპა. ბრავო. ამით არის ცნობილი ეს პიცერია, ესე ვთქვათ. მოვედით გვანცა, მე და გვანცა მილანის ერთ-ერთ მთავარ ღირს შესანიშნაობასთან და ეს გახლავთ. აუ რა ჯიგრობა. დანარჩენები რომ მოჭრილია, გავაგერე. მეგობრებო, იმედი მაქვს არ ვაიმე. არ მიდის. ვაიმე. არავილეწო. ლელა პაპუკუნა. ოპა, ბიჭო, შუმახერა ვარ, ბიჭო, შუმახერა ვარ. მიმიშვი, ბიჭო, რა ხარ სკოპი გავაკეთო? მიმიშვი. მერიდე, ხალი ვარ მერიდე. აი ჩემო ძმა. ღმერთო მშვიდობით მიმიყვანე, ღმერთო მშვიდობით მივიყვანე. მოგესალმებით მეგობრებო მილანიდან. ეს არის მე-6 დღე. არის დილის 9 თუ 10 საათი არ ვიცი. და დღეს გვაგადაღებები, რაღაც დარბაზებს დავუსტუმროთ და ეხლა გამოვედი რომ სვერი გავიყარსო. თორე დავსგავ. ხო და ეხლა აი მათ როგორ უნდა გავაგებინო არ ვიცი. ხა მეც მაინტერესებს როგორ გაპარსავენ და იმედი მაქვს ჩემს ულაშებსაც არ მიაყოლმებენ. 5 ევრო მითხრეს წელს გაპარსვეს. მე ვერ დაგგვარდა. თბილისი. ანუ ვარ სიმპათიური, დამიწერეთ აბა ერთი ქურდა შემიფასე რა. ანუ ტიპი ისე გადამყვათა, რავი რაღაცა ამიტარა ერთი მე რაღაც სხვა მეორე ფენა ამიტარა. მერე დაჟე თვაზე გადავიდა და აი რაღაცები შემისწორა, ბაკები უკან ზოლი გამიკეთა. და მოკლედ გადამყვა რა. საქართველოს შეიყო რა ყოფილი, სხვა შორის საიდან ხარო კითხა და. და საერთოდ გამარჯობა მომიკითხა როგორ ხარო რაღაცეები. მერე ფოტოები მაჩვენა სამებასთან ქონდა გადაღებული და მოკლედ იყო ძალიან საყვარელი კაცი. განსა დებოხტა ერი ნახე რა გამკრია ვა ბიჭო ოჩო ქართულად აღაპარა საიდან ხარო რაღაცაო ისაო ფოტოები მანახა სამებასთან გადაღებული და პროსტ ხელი გადე როგორი ისაა ხალხია ბავშვი დაგევეთ ის ვარ სირბილი ხო ვიყავით ერთ დარბაზში ეხლა მივიდივართ მეორე დარბაზში და შემდგომ ალბათ ცოტა შევჭამთ დავისვენებთ და მერე საღამოს ატრაქციონები პატარა ბავშვი ხარ ატრაქციონები ხოჩო ბეც ფიშდები საყვარს წავედით მეტოში როგორც უნდა გადავასრულოთ გადაღებები და ახლა მოვედით ერთ-ერთ რუფტოპზე ზუსტად გულმოს გვერდზე რომელსაც ქვია ტერაზა პეროლ და აქ მივალთ და აქ შევჭამთ ცოტა ჯერ შევჭამთ მერე დიდი ალბათობით ფერარის მუზეუმსაც დავათვალიერებთ ოღონდ აქ რიგი არის ცოტათი დიდი
შევიდეთ და ძალიან კარგ ხეზე შევჭამთ საჭმელს. ძალიან მშია. აი ესე მიგვაცილებენ, ვაიმე რა ლამაზი რა. აქ აი ძვირსაც დავტოვებთ ხალხო მიშველეთ ხალხო. მოკლედ შევუკეთეთ ერთი ცეზარი სალათი და ორი ტირამისუ. ეგა შეგერგოს ცეზარი და ორი ტირამისუ გამოვიდა 48 ევროსი, დავუმატეთ 2 ევრო ტიპი და გამოვიდა 50 ევრო. ამ ულამაზეს ხედით, ახლა გადავინაცვლოთ ფერარის მუზეუმში. წავედით. შემეშალა მე რო კითხვა არ ვიცი, ფერარის მუზეუმი არ ყოფილა, ეს არის ფერარის შოპი, მაღაზია. აი გავაკრავა ტრიქში, რავი სამკაცია ჩვენს წინ და მე რა შევხვდით. იმედია აქაც განცერამეს არ იგედეს. კი. ფასები ძვირი არ არის რა, 7000, 7500 და ეგრე რა, აუ ესებით რა ლამაზია. გამოვედით ფერარის მუზეუმი და რომელმაც უდიდესი ზე გავნა მოხდინა ჩვენს და ძალიან მოგვიწონა. ნახე ჩემის ფარდა. ისეთი ფარდა მაქვს სახლში და ეს კაბა არის. თქვენ ეს რა ხდება ეხა? ზარაში ვართ და გვაცა შოპინგობს. თავისთვის მე არა. ფერარმა აუცილებლად სანახავი არ თუ გინდა მილანში რა უნდა ნახო, დუომოს თავი განაბე ფერარის მუზეუმში, მუზეუმში მიდით. მეორე მაღაზიაში ვართ. იქიდან გამოიტანა უკვე რაღაცები ზარადან ეხავთ პრიმაქში. ვინოცვალე პრიმაქს რა. აი ეს დგას რიგში. ჩვენ აგერ კაცები, ხო ძმა? აი ესე კაცები ვზივართ სავარძელში და ველოდებით ქალებს. მალე რა ჯიგაროა, მალე რა. ახლა მევედით სუში კინგში, სადაც ულიმიტო სუშები შეგვიძლია შევწამოთ. გადავიხდით სადღაც 1.30 მე მერახება. 30-40 ევროს ალბათ, იმედებს რომ მეც არა. ოდო ერთ კაცზე 30 ევრო. შევალდა ულიმიტო სუში შევჭამთ, მე მგონი 3 საათის განმავლობაში თუ არ ვწდები. მეგობრებო, ვიხდით 33 ევროს თითო კაცი და ეგ ესე უყვეთავთ რამდენსაც გვინდა, რასაც გვინდა და ყოველ 10 წუთში შეიცვლება მენიუ და მოგვიტანენ, ჩამოატარებენ და ავიღებთ რამდენსაც გვინდა. დავაი გვაცა, დავაი შევუკეთეთ. ახო ეს რა არის? ოპა, აუ ის რა მაგარი რაღაცა, ბიჭო. მითევზით ხო იჭმევა რა თავარია. ზუსტად 1 წუთში და 45 წამში შეიცვლება მენიუ და სხვა რაღაცა უნდა შევუკეთოთ. აუ აქ ნახე რა ხდება, ჩემი რა სუფრა გაიშალა. ყოლა მოგვიტანა. ამ კრევეტები არ გიყვარს განსანა ვიყურები იქით ყველა. ოპა, ბიჭო, მანახე ეს რაძე ნახე, ჩემი კაცი. ვალა, აი დამიდეთ რა. ეს არის ხალხო სუშის 64, ვისაც სუში გიყვართ? არა, ვისაც სუში გიყვართ? აი არ ვიცი რა. კაი ჩემო ძმა. აუ ეს რამდენია უღია, ბიჭო, ჩვენ აქედან ცოცხალი ვერ გავართ რა. თუ ვიცოდე რაც წინჯავ. უბრალოდ გემრიელი. ახო ზუსტად 3 წუთი დაგჭირდა და ამ ყველაფრის გასაკეთებლად. და წინ გვაქვს კიდე წინ რამდენი ხანი გვაქვს კიდე გვაცა 1 საათი ხო ალბათ. და წინ კიდე რამდენი ხანი ძმინდა, იმდენი ხანი უნდა ვიყოთ. წავალ, ცოტა შევჭამ რა, თუ შეიძლება რა. ეს არის მეგობრებო მეორე პარტია რაც ვჭამეთ. და ის ცუდად აღმოცელზე უკიდია უკვე ხელი. ანუ ხალხო ეს არის iPad-ი, სადაც ჩვენ შევუკეთეთ. აი ეს არის შეკვეთა ჩვენი რაც გავაკეთეთ. ჯამში არის 30 ცალი კერძი. თითოზე მინიმუმ 2 ცალი რაღაცა მაინც დევს. აქ ხა მაგათად 4 დევს. და აფლიგები 3 და აი მინიმუმ 2 მაინც დევს. ანუ რა დონის ღორები ვართ ამჩნევთ ხო ალბათ 30 ჯერ 2 და გამოვიდა 75 ევრო. ანუ 33 ევრო გავინაწილეთ მე და გონცამ თითო კაცზე და პლუს კოლები ავიღეთ და ღირდა კოლები 4 ევრო. აი არ ვიცი მეგობრებო რა, აი გამოვიდით სუში კინგი. აი მილანში თუ მოხდებით, დაიმახსოვრეთ, ჩაინიშნეთ და აუცილებლად უნდა გასცეთ. გემეშვიდე. და რა დაგვიმართა ეხლა? და რა დაგვიმართა გონცამ? გამოვიდით ვარ ტრამვაიში, უბრალოდ ლაპარაკობდით და უკან უბრალოდ კაცი იდგა და 1-5 წუთის მერე მოდის. თან ანუ პროსტა აცვია ამ კაცს. ვაჩვენებ რაღაცა პირადობას. გეუბნება ტიკეტო. რა? ეხლა ეხლა მოვედით, ეხლა უნდა ამეღოთ რომ რაღაც ველაპარაკებოდი მაღაზიაზე თქო და დაგვიწვა რაღაცეები და უცბად საათზე მაქვს ეფოხი. უცბად დავადი ერთ ბარათი, მე მეორე ბარათი და აი კიდე თუ ეს. ვიდა რომ კითხოთ, გვეშველება რა მე? სამწუხაროდ საბედნიეროდ გადავჭით, არ დაგვაჯარიმეს და ეგ არის რა. არასდროს არაფერი არ გვეშველება. ახლა მოვედით Starbucks-ის კარხანაში. გვაცა დაირავა. ცხელა, ძალიან ცხელა, ძალიან უხიარია. აუ რა ლამაზია, ბიჭო. აქ უნდა შევუკეთოთ? სევით რები ხდება, პროსტო.
ხო, რაღაც მარწყვის და ლიმონის ტორტი და 2 კოფი, აის კოფი. არა, მარწყვის კენკრის. ხო, რა, ნახე ან ის არის, რა, ლიმონის რაღაცა. არა, ლიმონი, მარწყვის კეკერა და კენკრის ტორტი არის. ანუ ხალხო, უბრალოდ Starbucks შევედით, გამოვედით თუ არა, ანუ რა ხდება? საშინლად გაწვიმდა, ანუ მზე იყო რომ გამოვედი, ანუ და სათვალეთ ჰქონდა. რატო გაწვიმდა ესე ძალიან? იმენა წარღუნა, როგორ უნდა წავიდე? ვაიმე, და ხვალ გვაქვს ფრენა და თუ გადაიდო მერე ნახეთ მე. რა ხმა იგონა ჩეკავ ხელი? ანუ ვიღაც ხალმა გითხრა Starbucks-ის თანამშრომლმა ვალ მილანო, იმიტომ რომ გავედით და უცებ წარღუნა რომ დავხდა გამოვშტერდით. ანუ შემოვედი მზე იყო და გამოვედი. ხო, ანუ ეხა გავდიოდით და მოგონი გადავაფიქრეთ სახში დასვლა ჯერ. მისია სახლამდე ფეხით გახცევა. უბრალოდ გაჩერებამდე. გახლა ჩანთა მიკიდია. მოცა, იოცა. შედავსვდით. აი გაჩერება. ცეცხლა მეგობრებო. მოვიდა. ხანა როგორციო ბიჭო დაჭერე. არ გინდა? გორი ლამაზია ვეცემაშიც. ანუ ხალხო ჩამოვედით. აღარ წვიმს. просто რაც არის ეს ჩემი თვის ისინი მოდის. ესე ჩემი. просто მზე გამოდის. გაზაფხულის მერც ხალი ხარა თუთის სინაზე. სულის სინაზე. თვარული თემორო ვენალი ყოველ ენაზე. აჭიკჭიკი და ვარდაიაზე. აუ ბიჭო. რა ხო ვიყიდე ყველაფერი და მანდ ახ გარბის რომ რაღაცა კიდე პიცები იყიდოს. დავიხალე. რა გაგე? ოუ ჩემო. დაიკეტა, კი არა, ვერ შემოვიდა. რამდენი დრო მოასწარე? ჰა? გამატარება. ხომ დავრჩები რო ვიცი. ბიჭო, რა შვები? დებილი ხარ. ო, რა დებილია, ბიჭო. Quanto sait? რა მოხდა? ახლა არის დილის 5 საათი, არ ძინებია, იმიტომ რომ არ ჩამძინებოდა, განცეს ძინა ცოტა და ვეძებთ ავტობუსის გაჩერებას, რომელიც წაგვიყვანს აეროპორტში. და ვიპოვებთ, იმიტომ რომ რაღაც მშენებლობა იყო, გადავიდა სხვაგანო, ეხლა მივიდივართ მეორე ლოკაციაზე და იმედი მაქვს, რომ ვიპოვეთ ავტობუსს, ვიდრე მე მივალთ ზუსტად პირდაპირ აეროპორტში. ცოტა შფოთი მაქვს, იმიტომ რომ ისი არ მიდის ყველაფერი, როგორც დაგეგმილი იყო და ვერ ვიტან ეგეთ რაღაცებს. ჩამოვაღწიეთ როგორც იქნა მეგობრებო. თბილისში ვართ. ვიპოვეთ ისადგური როგორც იქნა. თუმცა რაღაც მშენებლობის გამო გადასული იყო სხვა ადგილას. მივაგენით ძლივს იმ ადგილას და ზუსტად სკიპზე მივასწარით ჩვენს ფრენას. ტაქსით რატო არ წავედით? იმიტომ რომ 110 ევროს წერდა ტაქსი. საშინელი ფასი არის, იმიტომ რომ მაგ ფასად ვიყიდეთ 2 ბილეთი თბილისიდან იტალიამდე, იტალიიდან თბილისამდე. ხო და ესე. იმედი მაქვს, რომ ძალიან კარგი ვიდეო გამოვიდა. პირველი ჩემი ვლოგი იყო ეს ჩემს YouTube არხზე. ცოტათი უყურადღებობა შენიშნებოდა ამ ვიდეოზე. იქნა გამომდინარე, რომ პარალელურად კიდე 2 ვიდეოს ვიღებთ, რომელიც უკვე ნახეთ და იმედი მაქვს, რომ ისინიც მოგეწონათ და ესეც მოგეწონებოდათ. ამიტომ წინ კიდევ რაც აი ძალიან კაი ბევრი იდეა მაქვს თავში, რომელიც მინდა რომ განახორციელო და ამისთვის დიდი იმედი მაქვს, რომ თქვენგანაც დავინახავ მხარდაჭერას 3000 გამომწერზე ვართ ახლა. გამოიწერეთ ჩემი ახლა, რომელიც ახლა აქ არის. ეს ძალიან დიდი სტიმულია ჩემთვის, რომ კიდევ რაღაც იდეები განახორციელო. ამისთვის კიდევ სპონსორებაც იაქტიურეთ. მჭირდება, მართლა მჭირდება, იმიტომ რომ ისეთი იდეებია, რომ ამას მარტო ვერ შევძლებ. ძალიან დიდი მადლობა, რომ ყურებდით ჩემი იტალიის ვიდეოებს. ამ ვიდეოთი დასრულდა ჩემი იტალიის ვლოგი, ესე ვთქვათ, და რესპექტი ჩემგან ყველა მოგზაურს, იმიტომ რომ ძალიან რთული ყოფილა. და ეგ არის. და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. Ciao amigos. Amigos ესპანურია მე მგონი. არა უშავს. ნახვამდის.